მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წლის ბორბალი, ტარო, ასე თემაზე. როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს? რა გიწერიათ მომავალში? ვნახოთ ერთი, როგორ ხედავს თქვენს მომავალს ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე და რა პერიოდზე გავშალოთ? სამი თვე. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება და ჩაიფიქრეთ, რაც გნებავთ, რაც გულით და სულით გინდათ. აი, ამოხვედით თქვენ ქალბატონებისთვის ინფორმაცია. ამოხვედით თქვენ თქვენს ფიქრებში. პიროვნება ქალბატონი, რომისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ცოდნა, განათლება, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. მაგრამ როგორც ყველა ქალს, რა თქმა უნდა, მასაც სურს, აი ამ ქალბატონსაც სურს, რომ გვერდით ყავდეს საყვარელი ადამიანი. ეს არის ნორმა, ეს არის სამყაროთი. აი, სამყაროში ესე ხდება ნორმალურ ქალბატონს, ნორმალურ მამაკაცს, სურთ რომ გვერდით ყავდეს მეწყვილე. ვნახოთ ერთი უახლოეს თვეებში, რა მოდის, რა გიწერიათ? გამარჯობა ჩემო კარგო რაღაცა საკითხთან დაკავშირებით. საკუთარ თავზე გამარჯობა, საკუთარ სისუსტეებზე გამარჯობა, იცით? ეს რაღაცა კონკრეტული სიტუაცია კი არ არის, ან კონკრეტული ადამიანი, არა. ეს არის საკუთარ სისუსტეებზე გამარჯობა. ეს უკვე ძალიან კარგია, მენტალურად იზრდებით. ნახეთ, ეს თქვენ ხართ, აი აქ ჩამხართ, როგორც მონეტების დედოფალი. კარიერაში წინსვლა, ფინანსური წინსვლა, არ ვიცი, საკუთარი ბიზნესი გაქვთ ალბათ, ან საკუთარი რაღაც საქმიანობა, რომელიც ძალიან კარგად მიგდით. ნახოთ, ოთხიანი სხმლები ამოვიდა, როგორი სიტუაცია, იცით? ამის პარალელურად, აი ამ საქმიანობის პარალელურად, თქვენ გეფიქრებათ ურთიერთობაზე, კონკრეტულ პიროვნებასთან. ურთიერთობა, რომელმაც დაბადა და გააჩინა რაღაცა ისეთი შეკითხვები თქვენში, კითხვის ნიშნები. თუ რა უნდა ამ პიროვნებას ბოლოს და ბოლოს, რასურს ამ ურთიერთობიდან და როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ? სამიანის კვერთხები, თქვენ გაქვთ თქვენი გზა და ცხოვრება გაჩვენებთ აი ამ გზას აუცილებლად. ეს არის თქვენი გზა და ამ გზას არ უნდა გადაუხვიოთ. არავინ არ უნდა შეგიშალოთ ხელი. პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში ამოდის, ის თვითონ ვერ არის გარკვეული, თვითონ რა უნდა და რასურს და თქვენ როგორ უნდა გაერკვეთ. აბა ვნახოთ მასთან ერთად თქვენი მომავალი როგორ მოიაზრება. მასთან ერთად თქვენი მომავალი. ეს პიროვნება თავს იკავებს. ნახეთ, ცხრიანის კვერთხები. აი რა ხდება. გაიგო თუ არა ტარო, რა ხდება მის გულში? პიროვნება, რომელიც თავს იკავებს უკან დაბრუნებაზე. რატომ? რისთვის? აბა ვკითხოთ. რატომ და რისთვის? აბა ვკითხოთ. თქვენ სწორ გზაზე გახართ. თითქოს ვიღაცა გამოჩნდა, რომ თქვენ გაგიყვანოთ სწორ გზაზე, ვიღაცა გეხმარებათ, ან რაღაცა სიტუაციაში ხართ. აი, როგორც თქვენი მშველელი, როგორც თქვენი აი სინათლეზე გამყვანი, იცით? წარმატებულ გზაზე გასვლა და გამოსვლა ამ სიტუაციიდან. რაც შეეხება ეს პიროვნება, ეს თამაშ გარემდგომარეობაში რჩება, იმიტომ რომ თქვენ ბევრად უსწრებთ ამ პიროვნებას. თქვენ თქვენი გზა გაქვთ. კი ბატონო, ნახეთ, გადის კიდევაც. აი, გადის. მან დაინახა, რომ თქვენ თქვენი გზა გაქვთ და რომ თქვენთვის პრიორიტეტი არის უფრო კარიერა, ცოდნის მიღება, პროფესიონალიზმი და ეს პიროვნება უკანა პლანზე გადავიდა. რატომ? იმიტომ რომ
ისიც რა არის, თქვენ ახლა გონიერი ქალბატონი ხართ და თქვენ არ შეგეშლებოდათ ეს, ალბათ არ იმსახურებს ეს პიროვნება, თორემ იქნებოდა წინა პლანზე თქვენ ცხოვრებაში. არ იმსახურებს ეს ადამიანი და აღმოჩნდა უკანა პლანზე თქვენ ცხოვრებაში. აი ეს არის მეტი არაფერი და ის მიხვდება ამას და გადის თქვენი ცხოვრებიდან. მოდით ვნახოთ ერთი თქვენ ცხოვრებაში კიდევ ვინ შემოდის, ვინ ჩანს, ალბათ თქვენი პირადი საკითხები როგორ ჩანს, ნახოთ სამომავლოდ. რა მოდის თქვენ ცხოვრებაში, რა მოდის? ინტუიცია ვითარდება, რვიანის მონეტები, მუშაობა, მუშაობა, რუტინული მუშაობა, ორიანი თასები, აი ყველაფერი დაიწყება ამ უბრალო გაცნობიდან. უბრალო გაცნობიდან, რომელსაც მოყვება, არ ვიცი, ორივე ადამიანი მოიხიბლება, როგორც მამაკაცი, ასევე ქალბატონი თქვენ და ის. ძალიან მოიხიბლებით და ეს ყველაფერი დაგვირგვინდება აი ასეთნაირად. ათიანის მონეტები, ოჯახის შექმნა, ბედნიერება და ასე შემდეგ. მოდით შევეკითხოთ. შევეკითხოთ კიდევ, ჩავეკითხოთ აბა. ეხლა ოშოძენ ტაროს ვკითხოთ. ოშოძენ ტარო როგორ ხედავთ თქვენ და მას მენტალურად, სულიერად, ენერგეტიკულ დონეზე, ხო? ენერგიები, რა ენერგიებს ფლობთ თქვენ, ის, ეს მომავლის ბედზე გვაქვს საუბარი. ვინ იქნება? აბა თქვენი ენერგეტიკული სიხშირები ვნახოთ, თქვენი ენერგეტიკული სიხშირები. თქვენ ახლა ამ ეტაპზე ამჯობინებთ სიჩუმეს და რაც იცით, აცნობიერებთ, რაც ხდება თქვენს თავს, თქვენს ცხოვრებაში, თითქოს გადაფასებებს ახდენთ, ბევრ ამის უფიქრდებით, ის რო იყო თქვენ ცხოვრებაში, რა მოგიტანათ, ახალი რო იქნება, როგორი იქნება, რა უნდა შეცვალოთ ამ ურთიერთობაში, როგორი მიდგომებია საჭირო მამაკაცთან და ასე შემდეგ. ამ ყველაფერზე თქვენ დაფიქრდებით, დახვეწავთ აი ამ თქვენს მანერებს, ყველაფერს. და შეიძლება ითქოს, რომ ემზადებით, თითქოს ქვეცნობიერად იცით, რომ ძალიან ღირსეული ადამიანი შეგხვდებათ თქვენ. აი ნახეთ თქვენი ფიქრები, აი ასეთი სიჩუმე გარინდებული, მეჩვილმეტე არკანი. აბა შევეკითხოთ ახლა ის პიროვნება, რომელიც მომავლიდან მოდის თქვენკენ. ნახოთ მისი ენერგიები, როგორ ჩანს მისი ენერგიები. მისი ენერგია თქვენ შორის იქნება ძალიან ისეთი ჰარმონიული ურთიერთობა. აი ნახეთ, ჰარმონიული ურთიერთობა. მაგრამ არ ვიცი თქვენ თუ მას რაღაცა წარსული არ გასვენებთ. თითქოს წარსულის მოვლენები რაღაც ნერცუდათი მოქმედებს ამ ურთიერთობაზე, არ ვიცი რატო. ეს ბოლომდე უნდა გაუშვათ, ან თქვენკენ ხდება ეს, ან მისკენ. შეიძლება ამ პიროვნებას ყავს კიდევაც რაღაც ცოლშვილი, ოჯახი და ასე შემდეგ. მოკლედ წარსულის მომენტები აქვს. იმისათვის რომ თქვენთან იყოს ბედნიერი, ანუ აი ეს ასრულდეს, ხო? აი ეს ინფორმაცია. ამიტომ წარსულიდან განთავისუფლება არის აუცილებელი. და შემდეგ მოდის ბედნიერება, დიდი ბედნიერება. წარსულიდან განთავისუფლებით, ან თქვენ, ან ის, შემდეგ შესვათ მომავლის, ასე ვთქვათ, ბედნიერების სადღეგრძელოს, შამპანური ცავსე ბოკალს. აბა შევხედოთ ერთი რამდენად, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენი ბედნიერების პერსპექტივას, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენი ბედნიერების პერსპექტივას. ჰარმონიზირება ხდება თქვენი ცხოვრების, ბედნიერება ხდება თქვენი ცხოვრების. კი ბატონო, აი ესეც ბედნიერება. იცით, ისეთი შეიძლება მრჩება, რომ ძალიან ისეთი წარსულიდან გამოდიხართ, აი ჩაგედილი. ჩაგედილი წარსული, ჩაგედილობა რო იყო პარტნიორთან გესმით, ერთთან არ გაგიმართლათ, მეორესთან არ გაგიმართლათ და აი საბოლოოდ ხდება ის, რომ შეგხვდებათ ადამიანი, რომელთანაც ასე ვთქვათ, გამოინათებს თქვენ ცხოვრებაში და არც კი გჯერათ, იცით, რომ თქვენს გვერდით ესეთი პიროვნება მიიღედავთ, მოიხედავთ და ეს არის რეალობა. ესეთი პიროვნება მოდის თქვენთვის მომავლიდან. და ვნახოთ აბა კიდევ როგორ ხედავთ მომავალში ამ პიროვნებასთან.
მომავალში ამ პიროვნებასთან როგორ ხედავთ? ეს არის დიდი ბედნიერების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, რასაც ელოდებოდით, შეიძლება ითქვას, აი მრავალი წელი ელოდებოდით და ეს ბედნიერება დადგება თქვენ ცხოვრებაში. ბედნიერება, რომელიც დაკავშირებულია ღირსეული პარტნიორის მოვლენასთან, ასე ვთქვათ, თქვენ ცხოვრებაში. მისი ნაბიჯები. თქვენ შეგიძლიათ ენდოთ მას, ნდობას უცხადებთ თქვენს ბედს. დაინახეთ, პირველ წყარო ამოვიდა, ეს არის ძალიან კარგი არგანი. ეს არის მთავარი არგანი, რომ თქვენ სამყარო გაგვირდება და სამყარო უხვად უშვებს თქვენკენ ძალიან ისეთ პოზიტიურ ბედნიერ სხივებს, ბედნიერ ენერგეტიკას, რომელიც მოეფინება თქვენ ცხოვრებას და ასეთივე პასუხიც არის. აი, ჩემო კარგი, ნახეთ. აი, ესეთი მომავალი მოდის თქვენკენ. აი, ესე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. თქვენთვის გაიშალა ტარო, წლის ბორბალი, ასე თემაზე. რა გიწერიათ ბედით ახლო მომავალში? Ну, თქვენ ცხოვრებით რაც გიწერიათ, დაოჯახება, ბედნიერება, დედობა, შვილის ყოლა და სულაზე ბედნიერად ყოფილიყავით. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.